იცით, როგორი მინდა სიბერე? აუღელვები, მშვიდი და წყნარი. როს შემერევათ მაში სითეთრე სოფელში ვიყო, ღუმელთან მჯდარი. იქ მინდა ვიყო, სადაც ვატარე ჩემი ბავშვობის ტკბილი წუთები, მერე კი უკვე თითქმის მოხუცი შვილთა შვილებს რომ ჩავეხუტები. ცას რომ გავხედავ ადრიან დილით, რა ლამაზია დილის ფერები. მე ჩემს პატარებს მრავალი ხილით გულს გავუხარებ მოვეფერები. ასაკი მხოლოდ არის ციფრები, ხომ იცით გული არა ბერდება, განა ძალიან გამოვიცვლები უბრალოდ თმები გამითეთრდება. ვეღარ მოვირბენ ბავშვურად ანცად, როგორც ღრუბელი ქარს რომ მოჰყვება, უკვე შევქმნილ ვარ მე მოხუც კაცად, ვიცი რომ მუხლიც არ გამომყვება, მაგრამ გული ხომ არა ბერდება, რაც გინდა იყოს გული გულია. მერე რა რომ თმები თეთრდება, სადღაც სიბერეც ფასეულია. თუ მდიდარი ხარ შვილთა შვილებით, ვფიქრობ სიბერე არც თუ რთულია, აი მაშინ კი თავად მიხვდებით, ცხოვრებას ფუჭად არ ჩაუვლია.